როგორ უნდა იმოქმედონ სამხედრო დანაყოფებმა მომავლის ომებში. ამერიკის შეერთებული შტატები მორიგ ექსპერიმენტულ სამხედრო სწავლებას მართავს. მწვრთნების დასახელებაა Convergence Capstone 5 და მიზნად ისახავს ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით სამხედრო ოპერაციების წარმოებას. ეს სწავლება ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტის ექსპერიმენტულ მანევრებს მოიცავს. მწვრთნები კალიფორნიის შტატში, ფორტ ირვინში მიმდინარეობს და მასში ჩართულია 6000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე, როგორც ამერიკის თავდაცვის დანაყოფებიდან, ისე პარტნიორი ქვეყნებიდან. მწვრთნებს ხელმძღვანელობს ამერიკის შეერთებული შტატების მომავლის არმიის სარდლობა. ეს სარდლობა ორიენტირებულია სამომავლო ოპერაციების ჩატარებაზე, ავითარებს ახალ სტრატეგიებს, ტექნოლოგიებსა და ომის წარმოების შესაძლებლობებს. ექსპერიმენტული წვრთნები Convergence Capstone 5 ორი ნაწილისგან შედგება. პირველი ნაწილი იმართება ეროვნულ სასწავლო ცენტრში, სადაც სახმელეთო ძალები გაიშლებიან ერთმანეთისგან საკმაოდ დიდი დაშორებით. სწორედ ამ დროს შემოწმდება ახალი თაობის მართვისა და კონტროლის სისტემა. შემდეგი ეტაპი მეტად გლობალურ ექსპერიმენტთანაა დაკავშირებული და გულისხმობს მოქმედებებს ინდო-წყნარი ოკეანის რეგიონში. იხვეწება მართვისა და კონტროლის ახალი თაობის სისტემები, სამხედრო ოპერაციების დროს ხელოვნური ინტელექტის აქტიური გამოყენება და ასე შემდეგ. ძირითადი ყურადღება გამახვილებულია სარაკეტო და საჰაერო თავდაცვის სისტემების ექსპლუატაციაზე. მწვრთნებში აქტიურად არიან ჩართულნი ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალები. მასში ასევე მონაწილეობენ ამერიკის შეერთებული შტატების კოსმოსური ძალები, ეროვნული გვარდია, არმია, საზღვაო ძალები, საზღვაო ქვეითა კორპუსი და სამხედროები შემდეგი პარტნიორი ქვეყნებიდან: დიდი ბრიტანეთიდან, ავსტრალიიდან, კანადიდან, ახალი ზელანდიიდან, საფრანგეთიდან და იაპონიიდან. ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალები მომავლის სარდლობის შტაბის უფროსის მოადგილის, გენერალ-ლეიტენანტ დეივ ჰარისის კომენტარს აქვეყნებს. ჩვენ ვართ თაობათა ევოლუციის შუაგულში, როდესაც საქმე ეხება ოპერატიული კონცეფციების შემუშავებას, ტექნოლოგიების დანერგვასა და ძალების ინტეგრაციის ახალ დონეებს. მსგავსი ღონისძიებები მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ვავითარებთ და ვიღებთ ერთობლივი შესაძლებლობების ძალას, რომელიც უზრუნველყოფს უპირატესობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში და საშუალებას აძლევს ამერიკის შეერთებულ შტატებს საფრთხეებს გაუმკლავდეს. როგორც ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალებში აცხადებენ, ეს სწავლება მნიშვნელოვნად დაეხმარება საჰაერო ძალებსა და მოკავშირეებს, მზად შეხვდნენ მომავლის საფრთხეებს, დახვეწონ პროცედურები და ტექნოლოგიები, ასევე მონაცემების შესწავლის პროცესი. მიმდინარე წვრთნების შესახებ დეტალური ინფორმაცია ოფიციალურად ჯერ არ ვრცელდება, თუმცა 2021 წელს ამერიკის შეერთებული შტატების მომავლის არმიის სარდლობის ოპერაციების დაგეგმვის თანათავმჯდომარემ ისაუბრა იმ საკითხებზე, რომლებზეც ზოგადად სარდლობა ამახვილებს ყურადღებას. Its purpose was to drive მომავლის არმიის სარდლობის მიზანია დააჩქაროს არმიის მოდერნიზაციის პროცესი პრიორიტეტების მიხედვით. შევქმენით ჯვარედინი ფუნქციების მქონე ჯგუფები, რომლებიც სწორედ ამ მოდერნიზაციაზე არიან პასუხისმგებელი. გადავწყვიტეთ უფრო მეტი ვიმუშაოთ ტექნოლოგიების ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით გამოყენებაზე. მაგალითად, შევქმენით ხელოვნური ინტელექტის მქონე სადაზვერვო სისტემა, რომელშიც შედის ოთხი საჰაერო მცირე პლატფორმა და ოთხიც სახმელეთო რობოტული მანქანა, რომლებიც ერთმანეთთან კოორდინაციაში მოქმედებენ. And it's this idea of collaborative sensing. წვრთნები თებერვალში დაიწყო და აპრილის ბოლომდე გაგრძელდება. როგორც ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალების ოფიციალურ ვებსაიტზეა აღნიშნული, ძალები აგრძელებენ შესაძლებლობების განვითარებას იმისთვის, რომ შეინარჩუნონ კონკურენტუნარიანობა გამოწვევების წინაშე მდგარ მსოფლიოში..